ყველაფერი იწყება ერთი კითხვით: სად გინდა იცხოვრო? ბინის არჩევა მხოლოდ კვადრატული მეტრების შედარება არ არის. ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც განსაზღვრავს ყოველდღიურ ცხოვრებას, გარემოს და იმ შეგრძნებას, რომელსაც საკუთარ სახლში დაბრუნებისას იღებთ. სწორედ ამიტომ ოქტუარტ ჰაუსში ვიზიტის მეორე ეტაპი ბინების გაცნობას დაეთმო. პროექტში წარმოდგენილია სხვადასხვა ტიპის დაგეგმარება, რაც საშუალებას გაძლევთ აირჩიოთ სივრცე, რომელიც თქვენი ცხოვრების სტილს ყველაზე მეტად შეესაბამება. თუმცა თანამედროვე საცხოვრებელი მხოლოდ ბინით არ განისაზღვრება. მნიშვნელოვანია ის გარემოც, რომელიც თქვენს ყოველდღიურობას ქმნის. ოქტუარტ ჰაუსი აერთიანებს სამხატვრო გალერეას, სამხატვრო სკოლას, მოსასვენებელ ზონებს, თანამედროვე კომერციულ სივრცეებსა და კეთილმოწყობილ ინფრასტრუქტურას, რომელიც მაცხოვრებლებისთვის კომფორტულ და მრავალფეროვან გარემოს ქმნის. ოქტუარტ ჰაუსში თითოეული დეტალი სწორედ ამ საჭიროებების გათვალისწინებით არის შექმნილი. როდესაც პროექტს უკვე არა როგორც სტუმარი, არამედ როგორც მომავალი მფლობელი უყურებ, სხვაგვარად ამჩნევ ყველა დეტალს, არქიტექტურას, სივრცის ორგანიზებას, ლოკაციას და იმ შესაძლებლობებს, რომელსაც ეს ადგილი ყოველდღიურად გაძლევთ. საბოლოოდ, ბინის არჩევა მხოლოდ უძრავი ქონების შეძენა არ არის. ეს არის არჩევანი, თუ როგორი იქნება თქვენი მომავალი ცხოვრების სტილი.